დანის პირზე სიარულს გავს ამ თანამდებობაზე ყოფნა, იმიტომ რომ არ გაქვს უფლება დაუშვა შეცდომა. ფაქტიურად ყველა ის უფლება, რაც გარანტირებულია საქართველოს კონსტიტუციით, არის საქართველოს ახალდამცველის მანდატით მოცული. მას კონსტიტუციური ვალდებულება აქვს ყველა უფლებაზე და ყველა ჯგუფზე იმუშაოს. სახალხო დამცველის 5 წელი. დღეიდან სახალხო დამცველის პოსტზე უფლებამოსილების შესრულებას ნინო ლომჯარია შეუდგა. 96 ხმით 5 წინააღმდეგ თანამდებობაზე ნინო ლომჯარია აირჩიეს. ალბათ არ არსებობს იმაზე დიდი პასუხისგებლობა და პატივი ადამიანის უფლებათა დამცველისთვის, რომ იყოს საქართველოს სახალხო დამცველი. თავიდან ჩემთვის პრიორიტეტი იყო ყველაზე დაუცველი პირები, ანუ ისინი, ვინც ვერ გვაწვდენენ ხმას მათი უფლებების დარღვევის შესახებ. ანუ ჩემთვის იყო პრიორიტეტი ბავშვები, ანუ ბავშვთა მიმართ ძალადობა, ფსიქიატრიულ დაწესებულებაში მყოფი პირები და პირები, რომლებიც არიან მოთავსებულები მათი ნების საწინააღმდეგო, თქვა, დახურულ დაწესებულებებში. და ქალები, ძალადობის ხვერპლი ქალები. ყველაზე გახმაურებული ხორავაშის ქუჩის სასტიკი მკვლობის საქმე ამ დრომდე სასამართლოშია. ნინო ლომჯარია პროკურატურას მოუწოდებს ყოველი თვის ბოლოს მიმდინარე სამსახურებრივი შემოწმების შედეგები წარადგინოს. ნინო ლომჯარია ხორავას ქუჩის საქმეზე წარმოებულმა გამოძიებამ ვერ ან არ შეძლო დათუნა სარალიძის მკვლელობაში ყველა მონაწილე ადამიანი გამოევლინა. მე არავინ არ დამიპირისპირდა. ჩემი გადაწყვეტილება მე ვიცი. აღამჩნდება არანაირი ხალხი. ერთი საათის დაწყებული იყო აქცია, როდესაც გზაზე სარალიძე გამოჩნდა. მინდა რომ მან მიაღწიოს სამართალს ამ საქმეში და ამაში ეხმარება სახალხო დამცველის აპარატები. აქტუალური საქმების შესწავლაც გაჩვენებდა სად იყო სისუსტეები, ანუ სად იყო მოშლილი საზედამხედველო ფუნქციები, სად არ ფუნქციონირებდა სახელმწიფო ადამიანის უფლებების დასაცავად. შესაბამისად, ერთი მხრივ შენს გაქვს პრიორიტეტები, მაგრამ მეორე მხრივ მიმდინარე საქმეების შესწავლაც გააძლევს აი ამ მიმართულებებს, აი სად გააძლიერო შენი საქმიანობა. ნინო წმინდის ჩაკეტილი ბავშვთა პანსიონი. რატომ დუმს სახელმწიფო? ხანგძლივი ლუდინის და არაერთი უარის შემდეგ სახალხო დამცველი ნინო წმინდის პანსიონში შევიდა. ამ კედლებში, ამ სივრცეში და იმ აღზრდელების პირობებში ბავშვები თავისუფლად ვერ გამოხატავენ საკუთარ ნებას. ძალიან დიდი მხარდაჭერა მოდიოდა საზოგადოების მხრიდან, აი პირველად ვიგრძენი, რომ აი ქუჩაში ადამიანები პირდაპირ აი ხვდებოდნენ და მეუბნებოდნენ, რომ ჩვენ ხარს გიჭერთ და ასე გააგრძელეთ. თუ წინა წლებში მე მივიღე მხოლოდ აგრესია და მხოლოდ თავდასხმა, შემდგომ უკვე თითქოს საზოგადოებად შეცვლილი შეხვდა ამ ყველაფერს და ყველაზე დიდი ალბათ ძალა და გამბედაობა თუ რაღაცა იმ ბრძოლის უნარი მომცა იმან, რომ საზოგადოების მხრიდან იყო ძალიან ძალიან დიდი მხარდაჭერა და ასე უნდა გაგვეგრძელებინა. 2018 წლის 12 მაისი. ღამის კლუბში ბასიანი პოლიციის სპეცრაზმი შეიჭრა. 2019 წლის 20 ივნისი. პოლიცია დემონსტრანტების წინააღმდეგ არაპროპორციულ ძალას იყენებს. 2021 წლის 7 ივნისი. ультрамემარჯვენე ჯგუფების საპროტესტო აქცია სახალხო დამცველის ოფისთან. მიუხედავად იმისა, რომ ძიმე ფაქტები ხდება ხელისუფლების მხრიდან, რაღაც შეცდომის აღიარება და იმაზე ზრუნვა, რომ რაღაცა სისტემურად შეცვლეს, არის უფრო და უფრო ნაკლები და უფრო მეტად ცდილობენ, რომ რაღაც ინდივიდებს გადააბრალონ, ან რაღაც უბედური შემთხვევა იყოს, ან რაღაც კონკრეტული ვიღაცა თანამშრომლის ბრალი იყოს და არა სისტემის. კრიმინალური სუბკულტურა სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში. ჩვენ დეტალურად მოვახდინეთ მონიტორინგი 2019 წელს ნახევრად ღია ციხეების და დეტალურად აღწერეთ ის, თუ რა პრობლემები იყო ეგრეთ წოდებულ ზონებში. გამოავლინეთ, რომ კრიმინალური სუბკულტურის ძალიან დიდი გავლენით ხდება ციხეების მართვა, რომელიც დაფუძნებულია პატიმრების ხელოვნურ დუმილზე, იქიდან საჩივრები არ გამოდის, იქ პრობლემები არ არსებობს, ძალიან საბჭოთა მიდგომა არის ეს. ჩვენ ეს პრობლემები დეტალურად დავადოკუმენტირეთ, დეტალურად აღწერეთ და პირველ რიგში მივაწოდეთ იუსტიციის სამინისტროს პენდენციურ სამსახურს ამის შესახებ ინფორმაცია.
არანაირი რეაგირება ამ კუთხით, არანაირი პასუხი არ ქონდა მიღებული. შემდგომ რა თქმა უნდა მიმართეთ პარლამენტს, რომელმაც საკითხი საჯარო განხილვა დაიწყო და ნახეთ შემდგომ ის თავდასხმები, რომელიც ჩვენ აპარატზე განხორციელდა. ეს თავდასხმები იყო გამოვლინება იმის, რომ არანაირი არგუმენტი არ ქონდა ჩვენ წინააღმდეგ და რეალურად ხდებოდა თავდასხმებით, ახალ-ახალი ხელოვნური თემების შექმნით იმ პრობლემების გადაფარვა. და ძალიან ამაყები ვიყავით მე, ჩემი კოლეგები, სახო დამცველი, როდესაც ჩვენ ვნახეთ, რომ წამების პრევენციის ევროპულმა კომიტეტმა, რომელმაც შარშან განახორციელა საქართველოში დაუგეგმავი ეთოკვიზიტი, პირდაპირ იგივე დაწერა ანალოგიურად, რაც ჩვენ გვეწერა ჩვენ ანგარიში. სოციალური საკითხები. პირველ რიგში გამოვყოფდი მაგალითად ჯანმრთელობის უფლების დაცვის მიმართულებით ჩვენს მუშაობას. ბოლო 5 წლის განმავლობაში მოხდა პირველად აპარატის ისტორიაში, რომ ჩვენ განვახორციელეთ პირველადი ჯანდაცვის სერვისების მონიტორინგი საქართველოს 100-ზე მეტ სოფელში. არაერთი პრობლემა იქნა გამოვლენილი ამ მიმართულებით, რაც ხელს უშლის საქართველოში ჯანმრთელობის უფლების რეალიზაციას დღესდღეობით. მეორე ასევე ძალიან საინტერესო საკითხი და თემა გახდათ ხანდაზმულთა უფლებების მიმართულებით ჩვენი მუშაობა. საქართველოს მსგავსად ძალიან ბევრი ჩვენი მეზობელი თუ ევროპული ქვეყნისა ხანდაზმულ მოსახლეობას მიიჩნევს საზოგადოების იმ ნაწილად, რომელიც ძალიან გვიყვარს. ამ ჩვენი აქტივობით კიდევ უფრო ხილული გახდება საზოგადოების ეს ნაწილი და რამენაირად ჩვენ შევძლებთ, რომ მოხდეს ამ ადამიანებისთვის და ამ ადამიანების ჯერ თავდაპირველად უფლებების არსებობის აღიარებას და შემდეგ ამ უფლებების დაცვის მექანიზმების გაუმჯობესებას. კვება და კვებაზე წვდომა როგორც უფლება. ეს არის კიდევ ერთ-ერთი საინტერესო საკითხი და მნიშვნელოვანი უფლება, რომელზეც ჩვენ ვიმუშავთ ბოლო 5 წლის განმავლობაში როგორც უფლებაზე. ანუ წვდომა ხარისხიან საკვებზე, ეს არის ადამიანის უფლება. ზუსტი მონაცემები სამწუხაროდ საქართველოში არ არსებობს, რამდენ ადამიანი და რამდენი ბენეფიციარი იღებს დღესდღეობით უფასო სასადილოების სერვისს საქართველოში, იმიტომ რომ ეს განსხვავებული რაოდენობა მუნიციპალიტეტების მიხედვით. ამ მიმართულებით ჩვენ არაერთი კვების ობიექტი მოვინახულეთ გასულ პერიოდებში და ძალიან ბევრი მიმართულებით დავადგინეთ და გამოვავლინეთ, რომ არსებობს პრობლემები, სირთულეები და ამ საკითხზეც გვაქვს შემუშავებული რეკომენდაციები და მიმართული როგორც ცენტრალური ხელისუფლებისადმი, ასევე სხვადასხვა თვითმმართველობების მიმართ. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო სახალხო დამცველის თანასწორობის მანდატის გაძლიერება, შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებების გზით კერძო სამართლის სუბიექტებს გაუჩნდათ ინფორმაციის მოწოდების ვალდებულება ჩვენთვის, რამაც უფრო გაზარდა ეფექტიანობა ჩვენი საქმიანობის, ასევე სექსუალური შევიწროება და გონივრული მისადაგებაზე უარი განისაზღვრა დისკრიმინაციის ფორმებად, მათ შორის ქალების და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა თანასწორუფლებიანობის ხელშეწყობის მიზნით. ქალის მიმართ და ოჯახში ძალადობა კვლავ მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება ქვეყანაში, მაღალია ქალთა მკვლელობების რაოდენობა და სახალხო დამცველი თავის საქმიანობით ცდილობდა მონიტორინგი გაეწია იმ საქმიანობისთვის, რასაც სხვადასხვა უწყებები ამ მიმართულებით ახორციელებენ. ჩვენი რეკომენდაციები ხშირად ხდებოდა როგორც საკანონმდებლო, ისე ინსტიტუციური ცვლილებების საფუძველი და ჩვენ ძალიან გვიხარია იმით, რომ ჩვენმა მონიტორინგმა არსებითი ცვლილებები შეიტანა ამ მიმართულებით პრაქტიკის დახვეწაში. განსაკუთრებით აღსანიშნავია რეგიონული საქმიანობის გაუმჯობესება, სახალხო დამცველის წარმომადგენლობებს ახალი ფუნქცია გაუჩნდათ, რომელიც გულისხმობს უფლებადარღვევის ფაქტების პროაქტიულ გამოვლენას და ჩვენ დღეს შეგვიძლია რომ ვთქვათ, რომ უფრო მეტ მოქალაქესთან, უფრო მეტ დაუცველი ჯგუფის წარმომადგენელთან გვაქვს ცდომა, ვიცით მათი პრობლემების შესახებ და შეგვიძლია ადვოკატირება გავუწიოთ მათ გადაწყვეტას, ან და გავაჟღეროთ ეს პრობლემები ადგილობრივ თუ საერთაშორისო დონეზე. უმცირესობების უფლებები. განსაკუთრებულ გამოწვევად კვლავ რჩება LGBTQ ადამიანების უფლებრივი მდგომარეობა ქვეყანაში და ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო უფლებადარღვევის ფაქტი ამ მიმართულებით არის ის, რომ ეს ადამიანები და მათი მხარდამჭერები დღემდე ვერ ახერხებენ თავისუფლად შეიკრიბონ და გამოხატონ მათი მოსაზრება. იულის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, იმიტომ რომ ეს იყო დღე, რომლის გარკვეულ მონაკვეთში სახელმწიფო არ ფუნქციონირებდა. მე ესე ვიტყოდი, ანუ ეს იყო დღე, როდესაც სახელმწიფოს უმაღლესი თანამდებობის პირების წინსწრები წამახალისებელი განცხადებების შედეგად მოქალაქეთა ერთი ჯგუფი ძალადობდა
მშვიდობიან მოქალაქეებსა, ჟურნალისტებსა და იმ დღეს არა მარტო არ ფუნქციონირებდა სამართალდამცავი უწყება ჩვენ ქვეყანაში. არამედ უკვე შემდგომ პერიოდშიც ძალიან კარგად დავინახეთ თუ როგორ დააფარა ხელი ასევე საგამოძიებო უწყებებმა ამ ძალადობის ორგანიზატორებს. ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს უკუსვლა. როდესაც მე გავხდი სახალხო დამცველი 2017 წლის ბოლოს, რამდენი ორი წლის განმავლობაში დაახლოებით იყო რამდენიმე მნიშვნელოვანი საკანონმდებლო რეფორმა, მათ შორის რეფორმები, რომელმაც გააძლიერა სახალხო დამცველის მანდატი, იყო შრომის უსაფრთხოების მიმართულებით რეფორმა განხორციელებული. იგრძნობოდა უფრო მეტად რაღაცა რეფორმების განხორციელების მოტივაცია. მაგრამ უკვე ბოლო რამდენიმე წელია, 2-3 წელია, რაც ჯერ გაჩერდა ეს რეფორმები, ანუ რეალურად პარლამენტი აღარ იღებდა რაიმე მნიშვნელოვან ცვლილებებს და ამას შემდგომ უკვე მოყვა უკუსლა მთელი რიგი მიმართულებით. სისხლის სამართლებრივ სფეროში ბუნებრივია არაერთი ინდივიდუალური სისხლის სამართლის საქმე იყო, რომელიც ბუნებრივია გამორჩეული იყო საზოგადოებრივი ყურადღებით მასზე. ჩვენ ამ 5 წლის განმავლობაში დავადგინეთ ერთ-ერთ საქმეზე და პირდაპირ ახსენეთ ის, რომ კონკრეტული პირები იყვნენ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მარცხაჭულების მსხვერპლი, ეს ეხება ეგრეთ წოდებულ კარტოგრაფების საქმეს. და ამ საქმეში მიუხედავად იმისა, რომ ეს ორი ადამიანი არანაირი პოლიტიკურ თანამდებობას არ იკავებდნენ, პირდაპირ გამოჩნდა, რომ პოლიტიკური ინტერესი არსებობდა. ძალიან ბევრ შემთხვევაში ვნახეთ, რომ ბრალი თუ გადაწყვეტილება იყო დაუსაბუთებელი და ერთ-ერთი ყველაზე მძიმე შეფასება, რაც გავაკეთეთ ბოლო წლებში, ალბათ ეს არის ნიკა გვარამიას საქმე, სადაც პირდაპირ მოუწოდეთ პრეზიდენტს, რომ შეეწყალებინა ეს, იმიტომ რომ მისი ბრალიც და სასამართლო კანაჩენიც შესწავლილი საქმის მასალებიდან ჩვენ მივიჩნიეთ, რომ იყო სულიად დაუსაბუთებელი. მომავალი სახალხო დამცველის თავარი გამოწვევა ალბათ იქნება ის, რომ გაუმკლავდეს წნეხს, რომელიც ზოგადად მოდის ყველა მხრიდან. შეიძლება ჩანს გაცილებით მეტად და გაცილებით რთულია, რა თქმა უნდა, ხელისუფლების მხრიდან და სახელისუფლებო ძალებთან აფილირებული ორგანიზაციების პირების თუ მედიის მხრიდან წამოსული წნეხი, მაგრამ არსებობს სხვა ტიპის წნეხიც, რა თქმა უნდა. მაგალითად, მოლოდინები, გარკვეული, არ ვიცი, ჯგუფების მხრიდან თუ ადამიანების მხრიდან, მათ შორის ოპოზიციას თავისი დღის წესრიგი აქვს და თავისი ინტერესები აქვს, ამიტომ გაუმკლავდეს სწორად აი ამ მოლოდინებს და აკეთო შენი საქმე ისე, რომ ვიღაცის დღის წესრიგში კი არ დაემთხვე, არამედ შენ ისაკეთო, რაც არის სწორი და რაც არის შენს მანდატში, მიუხედავად იმისა, თუ ვის ეწყინება, ვის გაუცრუდება იმედი შენ მიმართ, ეს იქნება ძალიან დიდი გამოწვევა. ამიტომ ჩემი მთავარი რჩევა მომავალი სახალხო დამცველის მიმართ არის ის, რომ ყოველთვის უნდა გახსოვდეს, რა არის შენი მანდატი, რა არის შენი ვალდებულება და როდესაც არსებობს გარკვეული დილემის წინაშე, როდესაც სახალხო დამცველი გახარ თუ როგორ მოიქცე, ყოველთვის სწორგზას მიგანიშნებს კონსტიტუცია და შენი მანდატის ფარგლები.